სამა ბიტმეილენ შუბიტზე ჩენს ის წამყვანი ვერჯენზე გიბრუნდება ახალი მესამე გადაცემის ძალიან საინტერესო თემას, რომელსაც ჩემი თანაწამყვანი მარიამ ვარდიაშვილი გაგაცნობთ. გამარჯობა, მე მარიამი ვარ, რუბრიკა ჩენს წამყვანი. დღევანდელი გადაცემის თემა იქნება მასწავლებელთა და მოსწავლეებს შორის ურთიერთობა. მოსწავლეებისა და მასწავლებლების ურთიერთობა ძალიან აქტუალური საკითხია დღესდღეობით და მასწავლებლებს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით როგორც მოსწავლეების ჩართულობასა, ისევე მოსწავლეების პასიურობასთან დაკავშირებით. მე მოვიძიე გამოკითხვა, რომელიც ჩატარებული იყო საქართველოში და რომლის მიხედვითაც მოსწავლეების მხოლოდ 40%-ია გაკვეთილის პროცესში ჩართული, ხოლო დანარჩენი 60% არიზიარებს გაკვეთილის თემას და არერთობა სხვადასხვა აქტივობებში. ასევე ამ გამოკითხვაში საუბარი იყო მოსწავლეების დისციპლინასთან დაკავშირებით. და ამ გამოკითხვის მიხედვით გამოკითხულთა 27% რეალურად აღიარებს, რომ არიცავს სხვადასხვა დისციპლინის წესებს. იმისთვის, რომ თქვენთვის გვენახებინა, როგორი სიტუაციაა ჩვენ სკოლაში და რა ხდება მასწავლებლებსა და მოსწავლეებს შორის, მოვიწვიეთ მასწავლებელი ნინა ნანობაშვილი, რომელიც გასცემს ჩვენს რამდენიმე შეკითხვას პასუხს. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის და მიხარია, რომ პანდემიის პირობებში ახერხებთ საინტერესო გადაცემების მომზადებას. რას ნიშნავს თქვენი პროფესია, მასწავლებლობა თქვენთვის? მასწავლებლობა პირველ რიგში უდიდესი პასუხისმგებლობაა. ჩემმა პროფესიამ მომავალი თაობის ახდის ბედნიერება მომანიჭა. მასწავლებელი ვერ ვიქნები თუ მუდმივად არ ვისურვე განვითარებაზე. ჩემს პროფესიაში სწორედ ის მომწონს, რომ მოდუნების საშუალებას არ მაძლევს და მართლა მივისწრაფით სრულყოფისკენ მასწავლებლები. მაინტერესებს, რთულია თუ არა თქვენთვის, როგორც ზრდასრულისთვის, ბავშვებთან ურთიერთობა? ფიქრობ, უფროსებზე მეტად ბავშვებთან ურთიერთობა მიაძულდება. შემძლია მათი გაგება, ბევრი საქციელი მართლა არ მიკვირს. გაკვეთილზე მიმართულებას ვაძლევ და ისინი თამამად გამოთქვამენ თავიანთ შეხედულებებს. ენერგიით მავსებენ, როდესაც საინტერესო წარმართავენ დისკუსიას, უფროსებსაც კი არ გამოსდით ხშირ შემთხვევაში ესეთი საინტერესო დისკუსიები. როგორ ახერხებთ მოსწავლეებთან ჯანსაღი კომუნიკაციის დამყარებას? როგორ ვახერხებ ბავშვებთან ჯანსაღი ურთიერთობის დამყარებას? ფიქრობ, ალბათ ჩემი უშუალობით გრძნობენ მასწავლებლის კეთილგანწყობას და არ ერიდებათ საკუთარი მოსაზრების დაფიქსირებას. კარგია თუ ცუდი, ცალკე მსჯელობის თემაა. რას ერთულებს აწყდებით მოზარდებთან ურთიერთობის დროს? ყველა ბავშვი ინდივიდუალურია და წესით მასწავლებელმა უნდა გაითვალისწინოს მათი თვისებები, ინტერესები. ორი შვილი მყავს და მათთან ურთიერთობებისას თავს იჩენს მთელი რიგი პრობლემები და გასაკვირი არაა კლასში შემოქმნას გარკვეული სახის სირთულეები. ვცდილობ თითოეული მოსწავლის დახმარებას გაკვეთილის გაგებაში და გააზრებაში ვახმარები თავისთავად ხადია და თუ ამას ვახწევ ბედნიერი ვარ, გრძნობ რომ ამ სიამოვნებისთვის ღირს ცხოვრება ჩემი პროფესია. ხდებით თუ არა უშუალოდ გაკვეთილის პროცესში სხვადასხვა კონფლიქტის ნიშნებს? ჩვენ სკოლაში უფრო მოტივირებული ბავშვები არიან და საგაკვეთილო პროცესში მსგავსი რამ იშვიათად ხდება. მასწავლებლის ავტორიტეტულობა და არა ავტორიტარული მართველობა განაპირობებს ჯანსაღ გარემოში გაკვეთილის ჩატარებას. და ბოლოს, გვაინტერესებს, როგორია თქვენთვის საუკეთესო მოსწავლე? საუკეთესო მოსწავლე იდეალზე ვილაპარაკებ, რომლის მიღწევაც საკმაოდ რთულია, მაგრამ შევეცდები გავცე თქვენს კითხვას. ასე დაგიბრუნოთ. ანუ ჩემთვის საუკეთესო მოსწავლეა, რომელიც მენდობა, შეიძლება რომ მისი გულშემატკივარი ვარ და მსურს დავეხმარო ცოტნის შეძენაში. მეც გააზრებული მაქვს ამ ჯობის მოპოვება, რომ ჩემზეა დამოკიდებული. და საუკეთესო მოსწავლე ვინ ჩაითვლება ხარ, რომელსაც უყვარს კითხვა და ფიქრი, ალბათ შეუძლია ჩაწვდეს მწერლის ემოციურ მიზანდასახულობას და თამამად არგუმენტირებულად დააფიქსიროს საკუთარი მოსაზრება, რომელსაც აქვს თანაგრძნობის უნარი განვითარებული და სკოლაში შეძენილი ცოდნა შეუძლია დაუკავშიროს ცხოვრებას, რომელიც შეძლებს გაიაზროს საკუთარი როლი ქვეყნის შემდგომი განვითარების საქმეში, სკოლას რომ დაამთავრებს და ეყვარება სამშობლო,
იქნება კანონმორჩილი მოქალაქე და არ დაავიწყდება მასწავლებელი. მადლობა ყურადღებისთვის. ახლა კი მინდა წარგიდგინოთ ვეკუას მერვე კლასის მოსწავლე მარიამ თალაკვაძე, რომელიც ჩვენს მიერ გასმულ რამდენიმე კითხვას გასცემს პასუხს. გამარჯობა, მე ვარ მეორე კლასის მოსწავლე მარიამ თალაკვაძე. ვინ არის ჩვენთვის მასწავლებელი? მასწავლებელი მრავალწლებას მოიცავს. ის ადამიანია, რომელიც გვასწავლის ცხოვრებას, გვეხმარება აზრის ჩამოყალიბებაში. ისინი ჩემთვის მისაბაძი მაგალითები არიან. სასიამოვნოა თუ არა ჩვენთვის მასწავლებელთან ურთიერთობა? რა თქმა უნდა, მასწავლებელთან თანამშრომლობა ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის. თითოეული განსხვავებული და ჩამოყალიბებული აზრის მოსმენა ამა თუ იმ საკითხზე, მათი შეხედულებები და ასე შემდეგ. რამდენად ემთხვევა შენი და შენი მასწავლებლის აზრები სხვადასხვა საკითხებში? ერთად ემთხვევა ხოლმე, თუმცა რა თქმა უნდა ყოველთვის არა, ეგრევე ისაა შეუძლებელია. არსებობს ორი ადამიანი, რომელსაც ყველა საკითხზე ერთნაირი მოსაზრებები აქვს. ახლა კი კონკრეტულად შენს მასწავლებელ ნინო ნანობაშვილზე მესაუბრებ. როგორია მისი გაკვეთილები? ნინო მასწავლის გაკვეთილები საკმაოდ საინტერესოა და სასიამოვნოა. განვიხილავთ ხოლმე, ვრჩელობთ, ერთმანეთს აზრებს უზიარებთ, უცვლით, რაც მნიშვნელოვნად გვანვითარებს. როგორია შენთვის საუკეთესო მასწავლებელი? ალბათ საუკეთესო მასწავლებლის დამოკიდებულება მოსწავლეთადმი მოიცავს თანამშრომლობას, კეთილგანწყობას, ურთიერთობას, მოსწავლეთა ინდივიდუალიზმის გათვალისწინებას. თუმცა მთავარი მაინც მასწავლებლის ხმას როა ამ საკითხში, მისი ამცნობის გაზიარება ჩვენთვის მოსწავლეებისთვის. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.